სამ დაგემოვნებაზე გადავალ, მინდა აღნიშნო, რომ მზადებისას ცოტა შაქარი დავუმატე, რადგან პომიდორსაც ხმარობთ ხოლმე და პომიდორი თუ მჟავი არის ოდნავ და ეს პომიდორის სიმჟავე თართნესი ქვია ინგლისურად. იმედი არ მიჩხუბებით ეს სიტყვა რომ ვიხმარე. ცოტა შაქარი არეგულირებს ამას და ცოტა 2-3 გრამი რომ ვთქვა და მე გემოზე გასინჯოთ რომ ეს გაუქრა თუ არა, კარგი იქნება. ესეც ერთი პატარა ტიპი ჩემგან. ეხლა კი დავაგემოვნოთ და ვნახოთ თუ როგორი ჰარმონიულად შეზავებულია ჩვენი ქარი. რა თქმა უნდა ბრინჯთან ერთად ვსინჯოთ. როგორც მანამდე ახსენეთ. ხოდაშორის ქინძი ბევრს არ უყვარს, იმიტომ რომ იძახიან ხოლმე რომ საპნის გემო აქვს. ეგ რაღაცა ის არის გენი არის ეგ ხოდაშორის რა იცოდეთ. მე ძალიან მიყვარს. თქვენ არის თუ გიყვართ დაგვიწერეთ კომენტარებში. ან თუ არ გიყვართ ეგეც. ძალიან გაია. ძალიან გემრიელი არის. პაკე ქაროსის სინჯა ოდნავ უფრო სიცხარე მოაქვს, მაგრამ ბრინჯთან ერთად ბრინჯი ანეიტრალებს. ასევე ზევიდან იოგურტი რას დავარეთ ან მაწონი, უმჯობესია თუ იხმართ ბერძნულ იოგურტს, რადგან უფრო ნაკლები მჟავიანობა აქვს და უფრო გემრიელი არის.